საღამო მშვიდობის სალოტოს მოყვარულნო. მოვიდა გაზაფხული ვითომ, რა ვიცი, რაღაცა ამინდებმა ცოტა გაგვახალისა, იმედია რომ ეს ხალისი გაგრძელდება ჩვენთანაც სულ ცოტა ხანში და თქვენი გულები გახარებულ იქნებიან ბევრი მოგებით. დიახ, 19:45 საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა გვეთმობა ჩვენ მეგობრებო, 1982 წელს კოსმოსური მოვლენა მოხდა მზის სისტემაში. 82 წელს მზის სისტემის ცხრავე პლანეტა ერთ ზოლზე განლაგდა მზის მიმართ. დიახ, პლანეტების აღლუმს ეძახიან. ამას აი ესეთი რაღაცა მოხდა, მასშტაბური მოვლენა მოხდა 1982 წელს. მას მერე იყო პატარ-პატარა აღლუმუკები, ასე რომ ვთქვათ, სამი პლანეტა ერთად დგებოდა, ოთხი, ხუთი და შესაძლებელია რომ მე კი პლუტონი აღარ არის, მაგრამ შეიძლება რომ ცოტა ხანში რვავე ვიხილოთ კვლავ ერთ ზოლზე განლაგებული. მოკლედ, სანამ ამას ვიხილავთ, მინდა გითხრათ, რომ დღეს პლანეტების აღლუმი ჩვენთანაც იქნება, აი ეგ ბურთები განლაგდებიან, იმიტომ რომ ვიწყებთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის, აბა ნახეთ აქაც როგორი აღლუმია. 2 3 3 2 2332 ტირაჟი გვაქვს, აი ესეთი სარკისებული ამბავია დღეს ტირაჟის სახით 108 000 ლარზე, დიახ, 108 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 45 000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია გვაქვს. აბა ვნახოთ რა მოხდება დღეს საღამოს. 3 2 1 დავიწყეთ. და განლაგდებიან ახლა პირდაპირ ზოლზე და ჩემს გასროლ. თუ ოქროს ბურთი ამოვა, ხო უფრო მაგარი იქნება და მზის სისტემა ჩვენთან შეიკვრება. აბა, ლოტოტრონ, ნახე როგორი ამბავი მოგეზის, სტიმული ოქროს ბურთი გვინდა დღეს აუცილებლად. პირველი ბურთი არ არის ოქროს ბურთი, სამაგეროდ იმედია რომ მომგებიანი ბურთია თქვენთვის და 27 შემოხაზეთ თქვენ და არის 2332 ტირაჟში თქვენს ბილეთებში. 27 არის პირველი ბილეთი, პირველი ბურთი, მეორე ბურთი რა გვაქვს? 23? არა, არა, შევცდი, დიახ, 32 პირიქით. დიახ, 32, 2332 ტირაჟი. დღეს 32 ჩამოაგორა ლოტოტრონმა. ვნახოთ აბა მესამე ბურთი რა იქნება. და 10. 10 არის მესამე ბურთი და სამი ბურთი უკვე გვაქვს. მეოთხე ბურთის მოლოდინი. აბა, როგორი მოლოდინი გვაქვს? ესეთი მოლოდინი გვაქვს. ვნახოთ აბა რა იქნება. გაამრავლა ორზე ათიანი და ჩამოაგორა ოციანი. მეოთხე ბურთი არის 20. 2332 ტირაჟის შევსებას ერთი ბურთი აკლია და აბა არა. ოქროს ბურთის გარეშე ვართ და შეივსო ხუთბურთიანი აღლუმი და არის ბოლო ბურთი 33. ასე გამოიყურება 2332 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და მოდით გადავიმეოროთ ტრადიციისამებრ წავიდა 27, 32, 10, 20, 33. 27, 32, 10, 20 და 33. შედეგების მოლოდინია. ოქროს ბურთის გარეშე ვარ და ჯეკპოტი დღეს არ გათამაშდება. იქნებ მეორე კატეგორია, ა? მანამდე რაღა თქმა უნდა YouTube არხი გელოდებათ საქართველოს ეროვნული ლატარიის გამოსაწერად და ლოტო.ი რომ არ ვახსენოთ. ხომ არ შეიძლება გაგვიბრაზდება, ეწყინება, არა არ გაგვებუტება, ძალიან კეთილი საიტია. ლოტო.გ მეგობრებო, ხვალ სამშაბათია და 6.42-ის მორიგი ტირაჟი 1,900,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და აი ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ ლოტო.გ-ზე ჩვენი და იქ ბილეთებიც. რა ხდება ჩვენთან? 772, აქაც ნახეთ როგორი ის დაჯდა რიცხვები. 772 გამარჯვებული მეხუთე მეოთხე კატეგორიაში 770 და მეორე კატეგორია, მესამე კატეგორიაში ორმა თქვენთაგანმა დედა რაღაცა ესეთი ამბავი იყო დღეს და ორმა თქვენთაგანმა გაიყო მესამე კატეგორიის მოგების ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ დღეს. ვნახოთ ხვალ რა მოხდება. ერთი ლარი და 108,000 ლარზე მეტი გელოდებათ. ყველას მოგება.